არანაირი მართლზომიერება არ არსებობს იმაში, რომ ზია ამაღლობელი არის გამოკეტილი გიცოსებს მიღმა. სრული აბსურდია მზია ამაღლობელის ციხეში ყოფნა და როგორც გითხარით, ეს ადამიანი ისჯება თავისი პრინციპულობისთვის, თავისი პროფესიონალიზმისთვის, თავის კეთილსინდისიერებისთვის და ამ ქვეყნის სიყვარულისთვის. ძალიან საინტერესო შეკითხვა დასვა ქალბატონმა მზე ქალაშანიძემ, რა უნდა მზია ამაღლობელს ციხეში და ერთი შეხედვით მართლაც აბსურდამდე მივდივართ, როდესაც ამ შეკითხვაზე პასუხის გაცემას ვცდილობთ, მაგრამ მეორე მხრივ თუ დაუკვირდებით ქართული ოცნების ქმედებებს, საქციელს, იდეებს და ამ იდეების განხორციელებას, განსაკუთრებით ბოლო პერიოდის განმავლობაში, მივხვდებით, რომ ამ ქვეყანაში პრინციპული ადამიანები, პროფესიონალი ადამიანები, ადამიანები, რომლებიც მთელი თავისი ცხოვრების განმავლობაში ემსახურებოდნენ და ემსახურებიან ამ ქვეყანას და რომლებიც არიან მატარებლები ნამდვილი ევროპული ღირებულებების, ასე ვთქვათ, თავისუფლების იდეის მატარებლები და თავისუფლებისთვის მშრომელი ადამიანები, მაშინ პრინციპში შეგვიძლია გავცეთ პასუხი ამ შეკითხვას და ქართული ოცნების გადმოსახედიდან ლოგიკურია, რომ მზია ამაღლობელი ყველა ამ თვისებისთვის და ყველა ამ საქმისთვის ისჯება.